ბენზინი გამოვიდა 232 ლარის. კრეკერები იყიდება შიგნით არაქისის კარაქით და თან ერთი ცალი კი არ არის მარტო ძალიან ბევრნაირი, აი. ძალიან ბევრნაირია. თან არის აი რავი გემრიელესი არის რა, საოცრება. ესეთია შიგნით. ნამდვილად არ მეგონა მაკედონიაში ოდესმე თუ შემოვაღწევდით ბინაში. ამას დაჭირდა ხუთი საუკუნე და ყველას ნერვები. საბოლოოდ ინდოელი ჰოსტები გვყავს, რომლებიც გვეუბნებიან, რომ სახლში არ შეიძლება ჩუსტებითაც კი სიარული, მხოლოდ ფეხშიშველი დაიშვება. და ყველაზე მაგარი ის არის, რომ გარეთ დატოვოთო თქვენი ფეხსაცმელი. უკაცრავად და როგორ დავტოვო ჩემი ფეხსაცმელი, რომ მოიპარონ. სამაგეროდ კარგი ყვავილები გვაქვს. საშინელება გამოვიარეთ, საშინელება გამოვიარეთ. 5 საათზე ვიყავით ჩამოსულები, ახლა არის 8 საათი. ოთხმა ჰოსტმა გადაგვაგდო, ოთხმა. აქ რაღაცა აი. ესეთი გასაშლელი საწოლი პირველად ვნახე. რა ეხლა ნუ არ ეგ მოატრიალეთ ხალხო და შეაერთეთ ერთმანეთთან, რა ვერ გაიგეთ. ისევ აერთე, კაი დადე ეს რა. მე ნიკას მოუტანეს ზეწალი და ზედ არის ზედ დავატირე არ. თმები. აი აი ვიღაცის მეგონი აქ დამიწყება და თან მერე მოხვევლია ეს. შია. კიდე მოგიტანთო ხუთ წუთშიო რა და მოგიტანთო და დაგიტოვებთო ხოლშიო რა. ისე რო შემოვედით, დავრეკეთ კარზე და უცებ გაიღო კარები. შემოვედით სადარბაზოში და ჩვენი ოთახის კართან რომ მივედი, დაგვხვდა ღია. რაღაცას დატოვებს, მირბის და მერე ჩვენ უნდა გავიდეთ გარეთ და ავიღოთ. ხო, ანუ გეგონი მოჩვენება არის. ესეთი საოცარი ლიფტი გვაქვს. ტკ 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 ეგეთ ხმებს გავკეთებს. ცხვირზე რატომ მიგრევ? 10 წუთია მოვდივართ, უფრო სწორედ საჭმელად მივდივართ და მხოლოდ და მხოლოდ მოლები შევხვდა გზაზე. ვარკეთილი შენობები. ვარკეთილი. მხოლოდ ჭამის გამო თუ გავივლით 5 კილომეტრს, 5 საათიანი მანქანის სიარულის შემდეგ. 3 საათი რაც ჩამოვიდით, ვიჯექით ბენზინ გასამართ სასურველ. რო სასურველ დაგვეჯამხნა, იმიტომ რომ ეს ორი ადამიანი ვერ შეთანხმდა ერთმანეთი და ჯგუფობდა. ეს არის ფოტოები Google-ში. აუ იქნებ და ახლა საჭმელი ადგილი. კარგი აქვს. ეს არის ადგილი. მართალია ორი სკამი იყო მხოლოდ, მაგრამ სალაურიდან წავართვით მესამეც. ყოღომ მიკბინა ამ ტრიპში პირველმა. ამ დროს მე რომელიც დაგლეჯილი ვარ. მაკ ენდ ჩიზი მოვიდა აი ასეთი. გემრიელია? რა. აი მე რა კაია. ხო არა, უცნაური შებოლილი ვით. ლაშას ორმაგი სმეშ ბურგერი მოვიდა. უწვნიანესად გამოიყურება და ალბათ უგემრიელესიც იქნება და ისეთი სუნი აქვს, რომ რა ეგ თუ მეყოფა კიდე ხო? ეს გავძოვეთ. ნიკას ბურგერი მოვიდა.